საფრთხეზე ისევე როგორც დანარჩენ საქართველოში და მსოფლიოში კორონავირუსის პანდემიის გამო შექმნილი ვითარება ყოველდღიურად მძიმდება. მე წარმოვადგენ ინტერნეტ გამოცემა Live Press და გიყვებით საფრთხეში პანდემიის შედეგად შექმნილ ვითარებაზე. ბოლო მონაცემები და ეს არის 6 დეკემბრის მონაცემები, რომელსაც ეგრეთ წოდებული ოპერატიული შტაბი აქვეყნებს, საფრთხეში დადასტურებულია 6511 შემთხვევა. თუმცა ბუნებრივად ძნელია იმის თქმა, რამდენად სარწმუნოა ეს ციფრი, როგორ მიმდინარეობს ზოგადად იქ ტესტირების პროცესი, მალავენ თუ არ მალავენ მონაცემებს. სიახლე რაც დღეისთვის არის, ის არის, რომ დე-ფაქტო ჟანდაცვის სამინისტრომ უკვე დღეიდან განაცხადა, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია დაწყებულია და გავრცელებული ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ ისინი ხელმძღვანელობენ 15000 ვაქცინით, რომელიც არის რუსული წარმოების. თუმცა ამ განცხადებაში არაფერია ნათქვამი 10000 ვაქცინაზე, რომელიც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით გადასცეს აფხაზეთს. აი მე ყურადღება მინდა გავამახვილო რამდენიმე დღის წინ აბაზა TV ჟურნალისტმა მარიანა კოტოვა მოამზადა რეპორტაჟი სოხუმის ინფექციურ საავადმყოფოზე, რომელიც COVID-თან ბრძოლაში ჩართულია გუდაუთის საავადმყოფოსთან ერთად და ამბობს ჟურნალისტს, რომ იქ ერთი თავისუფალი საწოლიც კი არ არის და დროდადრო მათ ტრანსფორმატორითაც უწევთ მუშაობა, იმიტომ რომ აფხაზეთში მენგუხესის გაჩერების გამო არის ელექტროენერგიის სერიოზული დეფიციტი. ამიტომ იქ როგორც საავადმყოფოს, ასევე პრინციპში მოქალაქეებს გრაფიკით მიეწოდებათ ელექტროენერგია. იქ ისევე როგორც ბევრს საქართველოს კონტროლებად ტერიტორიაზე არ სჯერა კორონავირუსის არსებობის. აი გავიხსენოთ მაგალითად საბერიო შემთხვევა. ეს არის გალის სოფელი, სადაც ძალიან ბევრი დაინფიცირდა და მათ შორის იყვნენ ენგუხესზე დასაქმებული ადამიანები და იქაც მიუხედავად ამ შემთხვევების მატებისა არ სჯეროდათ კორონავირუსის არსებობის. მართალია დღეს ეს კლასტერი დახურულია მეტნაკლებად, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, თუმცა მეტი ინფორმაცია თუ იქ რა ხდება, პრინციპში არ გვაქვს მეტი ზრდაზე შემთხვევებისა არაფერი არ ვიცით. ძალიან ბევრი ინფიცირებული გადმოჰყავდათ უკვე საქართველოს კონტროლებად ტერიტორიაზე. მე დღეს ვესაუბრე რუხის კლინიკურ მენეჯერ ნინო აკობიას, მან ვერ გითხრა თუ დღეისთვის რამდენი ინფიცირებული მკურნალობს მათთან საავადმყოფოში, თუმცა პანდემიის დაწყებიდან დღემდე დაახლოებით მათ აფხაზეთიდან 500-მდე ადამიანმა მიმართა. გარემომსვლელებს ყველას ხდება ენგურის ხიდთან სასწრაფო დახმარების მანქანა. ზოგადად აფხაზეთში ჟანდაცვის კუთხე ძალიან რთულია ვითარება და ამას არც არავინ არ უარყოფს და რამდენიმე თვის წინ დე-ფაქტო ჟანდაცვის სამინისტრომ მოუწოდა კიდევაც მოქალაქეებს, რომ ისინი მოხალისეობრივად ჩართულიყვნენ COVID ინფიცირებულების პანდემიასთან ბრძოლაში. და კი, ნამდვილად გავრცელდა შემდეგ ინფორმაცია, რომ ნაწილი მოქალაქეებსაც ჩაერთო, მათ შორის დე-ფაქტო სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ რუსეთიდანაც ჩამოიყვანეს მათ ექიმები და ისინი ეხმარებიან ამ ადამიანებს, თუმცა ძალიან ცოტას კი არის საერთოდ არ საუბრობენ, თუ რა დახმარებას იღებენ ისინი საქართველოდან. მედიაზეც მინდა ცოტა რამ თქვა, იქაურ მედიაზე, რომ ძალიან მწირი ინფორმაცია არის, არ ვიცი მათ ვინმე უზღუდავს ამ ყველაფერს, მე გამიჭირდება ამ ყველაფერზე საუბარი, თუმცა პრესაში ძალიან ცოტა რამ იწერება, თუ რეალურად რა ხდება იქ და რა თქმა უნდა გვაქვს განსა, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია არის დახურული. იგივე მედიისთვის და ბუნებრივია დანარჩენი საზოგადოებისთვის. უბრალოდ სწავლაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ იქაც როგორც დანარჩენ საქართველოში ონლაინ სწავლებაზე არიან გადასულები და დახურულია ბუნებრივია სკოლები და იქაც ანალოგიური პრობლემები აქვთ, რაც აქვთ ჩვენთან, ანუ კონტროლებად ტერიტორიაზე მცხოვრებლებს. იქ არის ინტერნეტის პრობლემა, პლუს ამას უშუქობა, პედაგოგების გადამზადებაც არ მომხდარა დისტანციური სწავლებისთვის და იქ ხშირად იწერება, რომ თქვა ფაილს ვერ ხსნიან, ხმა არ ისმის და ბევრი ტექნიკური დეტალია, რის გამოც ბუნებრივად გაჭირდა და ის ეფექტი ვერ იქნება პრინციპში სწავლებისაც, ჩვეულებრივად საკლასო ტესტებში სწავლებას აქვს.